ჩვენ ქვეითად გადაადგილდებოდი რუსთაველის გამზირზე და არ ვოდით კომენდანტის საათს. ამის გამო დაგეწერა 13 ზარიანი ჯარიმა ჩაიბარეთ თვითარი. ქვე დაარღვიე პრეზიდენტის მიერ გამოცემული დეკრეტი საგანგებო მდგომარეობის შემოღებასთან დაკავშირებით, რის გამო შეგიძლია შესაბამისი საჯარიმო ფიქრი. ამას გარდა თქვენ მოპედი გადაადგილდებოდა ნასვამ მდგომარეობაში, რის გამოც დაჯარიმდი 116 მოპედი. და 1 საათის შემდეგ გადაადგილდებოდ ქვეითად შესაბამის ნებართვის გარეშე კომენდანტის საათის დროს. აკრძალულია 21 საათიდან 6 საათამდე გადაადგილება. კომენდანტის საათის წესების დარღვევისთვის თქვენ დაჯარებით 3000 ლარის ოდენობით. თქვენ მოძრაობთ ქალაქ ბათუმში ქვეითად საღამოს 21 საათის შემდეგ. ის საფუძველს დაჯარებით 3000 ლარი. გამომართვით. კომენდანტის საათის წესების დარღვევისთვის დაჯარებით 3000 ლარის ოდენობით. თუ აღნიშნული დარღვევა განმეორდება, თქვენ დაგიწესება სასხლის სამართლის პასუხისმგებლობა. გადაადგილდებოდი 23 საათზე. თუმცა დაარღვიეთ საქართველოს ტალღობის 23 მარტის ნომერ 191 დადგენილების მეორე მუხლის 19 პუნქტი და ასევე დაარღვიეთ საქართველოს პრეზიდენტის 2020 წლის 21 მარტის ნომერ 1 დეკრეტის მეორე მუხლის პირველი ნაწილი და თვითვალისწინებს 3000 ლარიდან ჯარიმას. გადაადგილდებოდა ქალაქის ტრანსპორტის უფი ავტომანქანა და არ ჰქონდათ მოძრაობის უფლება. ამიტომ დაჯარებით ადმინისტრაციული სამართლებრივი კომიტეტის სამხედრო სიმარიზონი. ფედერალური ბატონი და შემახანდა გადაადგილდებოდა ბაკაზაურის როკერი გადაადგილდებოდა შესაძლებელი და გადაადგილდებოდა სამხედრო სიმარიზონი. მოძრაობის ხარჯები